მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. კიდოცა დღევანდელ დღეს ძალიან კარგი დღეა, ქრისტე აღსდგა. დავდე ვიდეო ჩემს Facebook გვერდზე. ვისაც ჯერ არ გინახავთ, შეგიძლიათ აუცილებლად ნახოთ ნინა იტალი ბლოგის გვერდზე და ასევე რამოდენიმე დღის წინ ჩავატარე გამოკითხვა. Da ეს გამოკითხვა ეხება რა თქმა უნდა დღევანდელ ვიდეოს და ახლა აღიხსნით რა გამოკითხვა იყო, ვისაც არ გინახავთ. Moklet dausvi chems followerebs atkoma unda kitkva tu surdat rom estalat italiuri prava da aego tatkoma unda italiashi prava da iqo ik mizezi ratom ar iqebs stavlas erti iqo mizezi imitom rom samuti ar kondat da meore iqo mizezi imitom rom ubralot ena ar itsodat samtsukharot samutis ar konashi me veranerat ver dagekhmarebit imitom rom chems კომპეტენციაში არ შედის, მაგრამ შემიძლია დაგეხმაროთ იტალიურ ენაში, თუ როგორ შეიძლება ისწავლოთ პრავა. Რა დაგჭირდება ამისთვის და რა სიტყვებია საჭირო, რომ ვიცოდეთ პრავის ასაღებად. ხო და მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ მოგიწონებათ დღეიდან ყოველთვის არა მარტო ეს, მაგრამ ასევე ამ თემაზეც იქნება ხოლმე ვიდეოები. Da ძალიან გავიხარდება თუ ეს ვიდეო მოგეწონებათ, იმიტომ რომ მეც რა თქმა უნდა იტალიური ვიცი, მაგრამ პრავის იტალიური ცოტა განსხვავებული, ანუ ზუსტად იგივე სიტყვები არ გამოიყენება, რასაც ჩვენ ყოველდღურად ალბათ გამოვიყენებთ ხოლმე. ამიტომ დღევანდელი ჩვენი ვიდეოს თემა იქნება პრავის სიტყვები, პირველი ნაწილი. Დავიწყოთ მეგობრებო და პირველი სიტყვა იქნება ასეთი. როგორც მოგეხსენებათ, მანქანა ზოგადად იტალიურში, იტალიურ ენაში ნიშნავს მაქინას და დარწმუნებულია, რომ ბევრი თქვენგანი იყენებს მაქინას. მაგრამ სამწუხაროდ პრავაში მაქინა არასოდეს არ შეგხვდებათ, არც გამოცდაზე და არც პრავის სიგში, მაგრამ შეგხვდებათ როგორც ვეიკოლო და როგორც ავტოვეიკოლო. ვეიკოლოც და ავტოვეიკოლოც ნიშნავს მანქანას. ოღონდ ზოგადად მანქანას, ანუ ყველა იმ ავტომობილს, რომელსაც გააჩნია მოტორი. ამიტომ დაიმახსოვროთ, რომ ვეიკოლო და ავტოვეიკოლო ნიშნავს ერთი და იგივე რამეს და ნიშნავს მანქანას ქართულად. შემდეგი, ასევე როგორც გზა, რა თქმა უნდა, არ შეგხვდებათ მხოლოდ და მხოლოდ სტრადა. გაითვალისწინეთ, რომ სტრადა არის ზოგადად გზა, სადაც შეიძლება იარონ მანქანებმაც, ადამიანებმაც და ცხოველებმაც. ანუ არ არის მხოლოდ და მხოლოდ გზა, სადაც მანქანები დადიან და მორჩა. გზაში შედის, ანუ სტრადაში შედის ზოგადად ფეხით მოსიარულე ხალხის გზა, მანქანების გზა, ცხოველების გზა და ასე შემდეგ. ამიტომ არ შეგეშალოთ, ეს აუცილებლად უნდა დაგვირდეთ. ხოლო სადაც მანქანები დადიან, მას ეწოდება კარეჯატა. კარეჯატა, მიმეორებ, არის გზა, სადაც დადიან მხოლოდ და მხოლოდ მანქანები. ფოტოს დაგირთავთ და თქვენ თვითონვე მიხვდებით. სტრადა და კარეჯატა. რა თქმა უნდა, ქართულად ორივე გზას ნიშნავს, მაგრამ სტრადა არის, სადაც ყველა შეუძლია რომ იაროს მანქანამ, ყველაფერი შედის, ასე ვთქვათ, მანქანა, ველოსიპედი, სასიარულო და ასე შემდეგ, და კარეჯატა, სადაც მხოლოდ და მხოლოდ შეგიძლიათ მანქანით გაიაროთ. ეხლა მეგობრებო, რადგან გზაზე ვლაპარაკობთ, გეტყვით ასევე რას ნიშნავს კორსია. კორსია ნიშნავს გზას, მანქანების გზას, რომელიც არის დაყოფილი წყვეტილ ხაზად. ერთი ხაზი არის პრიმო კორსია, პირველი კორსია და მეორე, რა თქმა უნდა, არის მეორე კორსია. კორსი არის, სადაც მხოლოდ და მხოლოდ ერთ მანქანას შეუძლია გასვლა. ფოტოს დაგირთავთ და აქაც ძალიან ადვილი იქნება ამ ყველაფრის გაგება. კორსია სანამ ვიტყვით, ასევე უნდა ვიცოდეთ რას ნიშნავს მარჯინე. მარჯინე ნიშნავს ალბათ დაგინახავთ და რა თქმა უნდა დაგინახავთ გზას, რომელსაც თავშიც და ბოლოშიც და ასევე შუაშიც აქვს ხაზი, ხო, გამყოფი ხაზი. შუაში რაც არის გამყოფი ხაზი, მას ქვია მეძერია. ანუ მეძო იტალიურად ნიშნავს შუას, რა თქმა უნდა, და მეძერია არის შუა ხაზი. მარჯინე, დესტრო, არის მარჯვენა ხაზი, მარჯინე, სინისტრო, არის მარცხენა ხაზი. ამიტომ დაიმახსოვრეთ ეს, რომ კარეჯატა არის მანქანების სასიარულო გზა, მეძერია არის გაყოფილი შუაზე გზა, რა თქმა უნდა, და ის ხაზი არის მეძერია, მარჯინე, დესტრო, მარჯვენა ხაზი, მარჯინე, სინისტრო, მარცხენა ხაზი. ეს აუცილებლად დაიმახსოვრეთ, რადგან გამოგადგებათ, როცა მე უკვე წესებს ისწავლით და ძალიან ხშირად შეგხვდებათ ხოლმე ესეთი სიტყვები. შემდეგი მეგობრებო,
უკვე აღიხსენით, რომ მანქანა არ იქნება მაქინა, მაგრამ იქნება ვეიკოლო ან ავტო ვეიკოლო. Და უნდა გავიგოთ, რა თქმა უნდა, როგორ არის რული, ხო? როგორ უნდა ვთქვა იტალიურად? Lo servo sterzo. Lo servo sterzo. Ანუ დაიმახსოვრეთ, რომ რული იტალიურ ფრავაში, რა თქმა უნდა, შეგხვდებათ როგორ servo sterzo. Გადავდეთ შემდეგზე, რადგან მანქანას ელაპარაკობთ და მის აგებულებაზე, ასევე გეტყვით თუ როგორ არის კამარი, ხო? La cintura di sicurezza. Le cinture di sicurezza. Cintura არის კამარი და რა თქმა უნდა კამარი. Le cinture di sicurezza. Შემდეგი სიტყვა i segnali. I segnali. Პრავაში მეგობრებო ძალიან ძალიან ბევრ სენიალებს ისწავლით. სენიალი არის მაგალითად, სადაც ქეუბნება, რომ აქ არ შეიძლება შესვლა, ან იქ არ შეიძლება შესვლა. ამას ქვია სენიალები. და რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ტიპის სენიალები არსებობს და თუ სურვილი გექნება, ძალიან დიდი სიამოვნებით გაგიზიარებდით და შეგასწავლით ამებსაც. ამიტომ დამწერთ კომენტარებში და უცებად გავაგრძელებ ესეთი ტიპის ვიდეოს. შემდეგი არის სემაფორო. Il semaforo ნიშნავს, რა თქმა უნდა, semafors. Il semaforo. Spazio. Lo spazio. Spazio, რა თქმა უნდა, ნიშნავს ადგილს. Lo spazio. Შემდეგი სიტყვა distanza di sicurezza. Distanza di sicurezza. Distanza di sicurezza არის, რა თქმა უნდა, ის დისტანცია, რომელიც სიფრთხილისთვის უნდა დავიჭოთ ყოველთვის მანქანიდან მანქანას შორის. აუცილებლად უნდა იყოს დისტანცია. ამიტომ იტალიურად არის distanza di sicurezza. Კიდევ შეგხვდებათ ასეთი სიტყვა senso unico და senso alternato. Ან doppio senso. Senso unico ნიშნავს ერთ მხრივ გზას, სადაც მეორე მხრიდან მანქანები არ მოდიან. Senso alternato, რა თქმა უნდა, ნიშნავს აქედანაც და იქიდანაც მანქანები მოდიან და ასევე doppio senso-ს არის ორმაგი ორმხრივი გზა. Ანუ აქედან ჩვენ წავალთ, იქიდან მეორე მხრიდან მანქანები წამოვლენ. ამიტომ დაიმახსოვრეთ, რომ senso unico ნიშნავს ცალმხრივ გზას, doppio senso ნიშნავს ორმაგ გზას. Ormai come drago passa a questo qua. Se vedi, se vedi, se vedi, se vedi, tamponamento. Tamponamento vedi, se vedi, se vedi, se vedi, mancana vedi, se vedi, se vedi, se vedi, se vedi, se tamponamento se vedi, se vedi, se vedi, se sorpasso. Il sorpasso. Il sorpasso ნიშნავს იტალიურად გადასწრებას. Il sorpasso. Circolare. Circolare. Circolare არის მოძრაობა იტალიურ პრავაში და ასევე ზოგადად ისედაც circolare ზოგადად მოძრაობას ნიშნავს იტალიურადაც ჩვეულებრივად შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს სიტყვა. Marciapiede. Რას ნიშნავს marciapiede? Marciapiedeც ნიშნავს ტროტუარს, ასე ვთქვათ, წყალებში ჩავსვათ, ტროტუარს, სადაც მხოლოდ მხოლოდ დადიან ადამიანები, ხო? Marcia piede ნიშნავს ტროტუარს. ასევე რას ნიშნავს adesivo? Adesivo ნიშნავს ნაკლეიკებს, რო ეძახით ხოლმე ჩვენ მისაკრობ რაღაც პატარა ანუ პატარა რაღაც მისაკრობები როა ხოლმე ძალიან გიყვარდა, მეც ძალიან მიყვარდა ხოლმე ბავშვობაში რო აკრავდი ხოლმე რბეულებს და ძალიან ბევრი არის ხოლმე მეც დამინახავს, რომ ვისაც აქვს მოტოციკლეტი და უნდა დაიხუროს კასკა, კასკაზე აკრობენ ხოლმე მისაკრობებს. ამიტომ არ შეიძლება და პრავაში გამოსვლაში ყოველთვის შეგხვდებათ ხოლმე, რომ შეიძლება თუ არა მიაკრა adesivoები კასკას. Და რა თქმა უნდა, ეს არის არასწორი, ანუ adesivo დაიმახსოვრეთ არის მისაკრობი პატარა რაღაცეები. ამიტომ არ შეგეშალოთ, შეგიძლიათ თქვენ ბავშვებსაც თუ უყვართ და ყავთ შვილები და იტალიაში იმყოფებით, მაღაზიაში შეგიძლიათ იკითხოთ adesivo ან adesivi და ჩვეულებრივად მოგცემენ რა თქმა უნდა მისაკრობ ძალიან ბევრნაირ ასე ვთქვათ რაღაცეებს. ამიტომ დაიმახსოვრეთ, რომ adesivo ნიშნავს ამას. Პლუს კიდევ მინდოდა მეთქვა, რომ პატენტე არის პრავა იტალიურად.
patente არის права და რა თქმა უნდა იტალიაში არის ძალიან ბევრი ტიპის права. Ანუ ამასაც რა თქმა უნდა ისწავლეთ, მაგრამ ჯერ ამის სწავლა ძალიან ადრე არის, რადგან კარგად უნდა ისწავლოთ ეს ყველაფერი, ძალიან დამწყები დონიდან უნდა დაიწყოთ. ეს არის მეგობრებო სულაც მინდოდა რომ ამეხსნა დღეს თქვენთვის. იმედი მაქვს რომ მოგიწონებათ ვიდეო და თუ ესე არის რა თქმა უნდა დამიწერეთ კომენტარებში და აუცილებლად შევეცდები რომ კიდევ გადავიღო და გასწავლოთ права, რადგან მეც ცოტა ხნის წინ დავიწყე პრავის სწავლა და ეს სიტყვები შეგიძლიათ ჩვეულებრივ გამოიყენოთ ჩვეულებრივ ლაპარაკის დროს, არაფერი შეშლილი და არაფერი ზბალიადო, ანუ არასწორი არ არის ამაში. შეგიძლიათ თავისუფლად, თუ არ გახსოვთ ჩვეულებრივი სიტყვა და უფრო ეს დაგამახსოვთ და რა თქმა უნდა ამ სიტყვების გამოყენებაც შეგიძლიათ. უბრალოდ ყველაფერს რა თქმა უნდა სამედიცინოს თავისი იტალიური ესე ვთქვა ტერმინოლოგია აქვს და რა თქმა უნდა პრავას თავისი ტერმინოლოგია. ამიტომ მინდა რომ შეგასწავლოთ ეს, რომ თუ გაიგონებთ სადმე კურს მოკრავთ ან რა თქმა უნდა გჭირდებათ კიდევაც, შეგიძლიათ თავისუფლად ამ ვიდეოებიდან გაიგოთ ეს ყველაფერი. იმედი მაქვს რომ დაგეხმარეთ მეგობრებო, იმედი მაქვს რომ მოგეწონათ ჩემი ვიდეო. შეგიძლიათ გამომიწეროთ Facebook გვერდზე Nina Italy Vlogs, სადაც ძალიან გავაქტიურდი და სულდებ ხოლმე ვიდეოებს. ასევე შეგიძლიათ გამომიწეროთ Instagram გვერდზე, სადაც უფრო ესთეტიკურ ფოტოებს ვდებ და რა თქმა უნდა ჩემს ცხოვრებას ვაზიარებ და TikTok-ზე რა თქმა უნდა ვიდეოებს როგორც Facebook-ზე, ასევე TikTok-ზეც ვდებ ხოლმე. ამიტომ თავისუფლად შეგიძლიათ გამომიწეროთ ამ გვერდებზე, თუ მეტი ინფორმაცია გსურთ რომ მიიღოთ ჩემს შესახებ. დაგეშვებით მეგობრებო, ახლა ბედნიერი დღე და ჩივიდი ამ პროსიმო ვიდეო. ჩაო.